ყველგან კახეთში არა არა კახეთში. ქალბატონო, შვენივრად მესმის თქვენ, მოიცა. შვენივრად მესმის თქვენი. სახურავიც იქნება და სკვერიც იქნება, თელავში იქნება ყველაფერი. იმედი, ნუ რა, ძალიან გთქვათ. ნუ მე თავიდან გაგაფრთხილებ. ქალბატონო, ქალბატონო, ყველა სახურავი, ყველა სახერავი კახეთში იქნება. და მე თქვენ კი არა მარტო, კახეთის მესამედში არ არიან ჯერ ის. მაგრამ მივლენ ყველგან 100% იქნება. ქალბატონო, თქვენ სკვერების დრო არ არის სახლების დროც არის. სკვერების დროც არის. აღშენებლობის დროც არის, გალამაზების დროც არის, ეკონომიკის დროც არის, ყველაფრის დროც არის და ნუ ვილაპარაკებთ რომ რამე არ შენდება. თელავში შენდება სახურავებიც, მაგარი ეზოებიც, მაგარი კორპუსებიც, მაგარი საგანმანათლებლო დაწესებულებიც თელავი უნდა გახდეს სანიმუშო ქალაქი გვირგვინი ქართული აღშენებლობის. ხო ესეა მეგობრებო? აი ეგრეა და ეგ არის პასუხი ყველას, ვინც ჯერ კიდევ ნერვიულობს, იმიტომ რომ ვიცი რომ ნერვიულობ, თქვენზე მეტად მე ვნერვიულობ. ყველგან მივალთ, მაგრამ რომელი მთავრობა, რომელ ქვეყანაში მოახერხებდა ერთ კვირაში თუნდაც 70%-ის დადგომა სახლების, როგორც ჩვენ მოახერხებთ. აი ეს არის ჩვენი მთავრობა, აი ეს არის ჩვენი ეფექტურობა, აი ეს არის ჩვენი ერთად დგომა, აი ეს არის ახალი საქართველო. თქვენ იცით მეგობრებო. მოხდა სტიქია, ხო იცით ყველა. იმის მერე მერვე დღეა დღეს, არავინ არ მოსულა ჩემთან, არც ზარალი არავის არ დაუანგარიშებია. არც რა არის საჭირო, რა სამუშაოები უნდა ჩაატაროთ. 8 დღეა შევყურებთ ცას, რომ წვიმა არ მოვიდეს და 5 წლის ბავშვთან ერთად ყოველ ღამე ვარსკვლავებს უყურებ, იმიტომ რომ ღია ცის ქვეშ ვარ. გუშინ დაღამებულზე მოვიდნენ, შებინდებისას მოვიდნენ და დაიწყეს აი ამ სკვერის აშენება. მთელი ღამე ამუშავეს პროჟექტორებზე. დილისთვის გამზადეს. ნუ გუშინ საღამოს გავრცელდა ხმა, რომ მიშა მოდისო და იმის საჩვენებლად, რომ აი რა ბედნიერები ვართ და რა კარგათა ვართ რა. აგვიშენეს სკვერი. ატრაქციონები დაგვიყენეს და სიხარულისგან აღარ ვიცით რა ვქნათ სამაგეროდ სახურავები არა გვაქვს. რად გვინდა სახურავები? ხო გვაქვს სკვერი. ამ დილას მოვიდნენ სახურავის გასაკეთებლად პირველად და პირველი რაც გავიგონე, რომ ავიდნენ ჩემთან სახურავზე, ოპერატორი დაბლიდან ეძახდა მუშებს, კარგად დადექით, კადრი უნდა ავიღოვო. ყველაფერი არის შოუ და სპექტაკლი რა. ყოველ დღე მატყუებდნენ დღეს. აი არ არსებობს ალბათ ადამიანი, ვისთანაც არ მივედი ამ 8 დღის მანძილზე. რაც შეეხება სკვერს, 8 საათში გაკეთდა და მერვე დღეა ჩვენთან არავინ არ მოსულა. აი ეხლა მოვიდნენ ამ წუთში, 1 საათის წინ და ეხლა დაიწყეს მუშაობა. არავინ არ მოსულა. მეორე დღიდანვე უკვე დავიწყეთ სიარული. ხან ვისთან მივედით და ხან ვისთან მივედით ყველა გვეუბნება ეტაპობრივად გაკეთდება ყველაფერი. ვიცდით მოთმინებით მერვე დღეა, მე მეორე დღეს, მესამე დღეს 3 საათით მოვიდა დენი და გაითიშა და დენიც არა გვაქვს. არც კომუნიკაციის საშუალება არა გვაქვს, ქალაქის ყველა მესა გათიშული არის და რაზე გითხრათ მითხარი, ელემენტარული პირობები არა გვაქვს. დამენგრა ჭერიდან ბლოკები წვიოდა და ჭერი აღარ არის, გადახურული არ არის. წუხე საღამოს 8 საათში გაკეთდა სკვერი. მთელი ღამე მუშაობდა დვიჟოკი და მთელი ღამე მუშაობდნენ ეს ხალხი.